ახლა კი სტუდიაში მინდა მოვიწვიო გიორგი გულისკერია. გამარჯობა. როგორ ახ? კარგი შემოსვლა ქონდა. შემოგრიალდი მოკლედ ამ სცენაზე. ძალიან კარგი. როგორ ბრძანდებით პირველ რიგში? გადასარევად და კარგად. ძალიან კარგი, მეც კარგად ვარ. მე მინდა გითხრათ, რომ ამის წინ იყავით თქვენ და თქვენი მეგობარი, მე ახსოვს ჩვენს მაყურებელსაც კარგი ხელდამშვენებული წარმოდგენით აქედან. კი, კი, ნამდვილად, ნამდვილად. დღესაც ისიაპირებთ 1000 ლარს? ნახოთ. შევეცდები ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგი. დღეს 500 ლარი არ მყავს ფიზიკურად და ნახოთ რა იქნება. შეავსეთ ანკეტა. შევავსე, კი. დახრჩებასთან დაკავშირებით. რა ხდება რა ამბავი? მოაწუხებთ ამ кай ხალხს. საცალია ჩემთვისო. კი ბატონო. ხო და მახა ზა მინდა გითხრა. სამსახური. უკვე რაღაცა კარგი ტენდენცია შეიქმნა. ბარასი. ნუ შეხედავ დღეს ჩვენ შვიდობა დავთქვით თავიდანვე. ა. აღარ მოაწუხებს. შვიდეთ არიანა ეს დალასვილებიო. გუნც აღარ აჩაღებს. ხო მარა ეს ხო არის ხო ეს? არა, მაგის ბრალი არა. მათმა რა იციია? როგორ არის ცენტრალ ხო უსმენდნენ იქ რომ ველოდებოდნენ სანამ გამოაცხადებ და მაშინშია ეს ესაა ისედაც სამსახური ჩაწერები სადცალიათ ახლა ძალიან კარგი ყველაფერს თანახმა ახლა მოდი მოკლედ ძალიან მომწონს კარგია შვიდობა მოდი მოკლედ დაიწყოს ამ კაცმა კი კი სიამოვნებით სიამოვნებით დაიწყოთ შესავალი ხარ გნებ ახლა არა არა ვერდავე დაიწყოთ კი ბატონო მოემზადო ჟიური თამაშობს გიორგი 50 ლარზე ჯერჯერობით 1 2 და 3. ესე იგი უკვე მეორე ედვარ გააცინე და მოიგაში და სიხარულისგან ცაში ვარ აფრენილი როგორც ჭოტი. ადობა? რას რას დაბას არ ვერ რაღაცნაირი ჭოტი იყო რა. იყო ხო და კარგია. ადამიანი რო ჭოტს გააკეთებს აგეცინება იმაზე ხო და უნდა იყოს რაღაცა ფედერაციაში შევიტანო ცვლილებები რომ მე კი ბატონო კი ბატონო აგეცინებს შეიძლება ბატონო 50 ლარი თქვენია აბა მოემზადოს ჟიური მოემზადოს ჟიური მოემზადოს 1000 ლარზე ეს კაცი მოცული ვიცივე სადო კი ბატონო ვაგზელებ თამაში არის 100 ლარზე 1 2 და 3 ხო მეორე დვარ უკვე გააცინე და მოიგეში მოსული და სიხარულისგან ცაში ვარ აფრანილი როგორც ანტონიო ბანდერასი რამდენი ჯანდა იკავოთ ციცინი? რამდენი ჯანდა იკავოთ? მაინც ასლარი მოიგო. ბარემ ერთი მაგ კიდე სიხარულისგან რა ვარ აუცილი და გავაქვს. აბა, მოემზადეთ. მოემზადეთ. და ჩვენი საქმე. მე აღარ უყურებ უსმენ. მოემზადეთ. ჩوبي არ უსმინო. თამაში არის 200 ლარზე 1 2 და სამი. ხო, მეორე დვარ უკვე გააცინე და მოიგეში მოსული და სიხარულისგან ცაში ვარ აფრენილი როგორც ზუმბა და 33 ა. კი ბატონო. ახლა კი საინფორმაციოს დროა. ჟიურში ხანში შესული ადამიანები არიან. ამიტომ ყველა ხუროვას ხმა მაღლა და ორჯერ გავიმეორებ. ჟიურში ხანში შესული ადამიანები. ო! კარგია. კარგია, კარგია. 200 ლარი თქვენია? ვინა ხანში შესული? ა, კობა, თქვი რამე, არა, ეს არის დააკარგა. კარგი. მოემზადოს ჟიური? კარგია. ჟიური მოემზადოს. თამაში. კარგია, თამაში. თამაში არის 400 ლარი. ახლა უკვე გართულდება. ერთი წამი. ეს კამასო. თვად გაჩვენე 400 ლარზე თამაში? თამაში არის 400 ლარზე. 2 წუთი გაცილებს 1000 წუთი 1000 ლარამდე. კი ბატონო. კი ბატონო. კი ბატონო. შევეცდები. მოემზადო ჟიური. თამაში არის 400 ლარზე 1 2 და 3. ჩემი ცოლი სიგარეტს ეწეოდა და დავშორდი. რა ვარია ყოველდილით ხალი რო გაგვიძებს? კი ბატონო, ახლა წარმოგიდგენთ მინიატურას, ასეთი მინიატურა რემბოს მოუკლეს ძმაკაცი. კარგია! კარგია! 400 ლარი თქვენია? გილოცავთ. გილოცავთ. მაგრამ კარგია, არ უაყოფარ, მაყურებინეთ ბოლომდე, აქ კი. მე არ გამიცინე. აი საინტერესოა რემბო რა რაოდენობა. გაიმეორებს ახლა. მე არ ვიცი, იმიტომ რომ არ ვიცი. ბარ.
თამაში არის 1000 ლარი. მაშინ შესულები ვარ და არ. თამაში არის 1000 ლარი. მალხას, მალხას ხელი ჩამოიღე და მესმის ხურში არ ახე დაგონახესული ვარ. აღარ გვაქვს ფული სეიფში. სახე დაგვანახეთ, სახე მართლა ვამბობ, სახე დაგვანახეთ. გავაგზავნე, გავაგზავნე. სახე მე ვერ ვხედავ, ვინმე რო გაიცინოს. რამდენზეა თამაში, ვერ? თამაში არის 1000 ლარი. უი, 1000. მარტო, მარტო ფული ხო არ არის, აი მართლა ხო არ არის. მე მსიამოვნებს ძალიან აქ დგომა, აი მართლა მთელი სული და გოლით გეუნებით, თქვენს წინაშე დგომა ძალიან მსიამოვნებს. მოიტ 1000 ლარი, შენი ხუმრე და მე 1000 ლარი მომეც. 1000-ზე რომ ხომ? დავიწყოთ, აა, დავიწყოთ, ვაგზელებ ერთის, დავიწყოთ. მოემზადოს ჟიური. თამაში არის 1000 ლარზე. რემბოს მოუკლეთ 1 2 და 3. რემბოს მოუკლეთ ბაკაცი. ეს როგორ გამიკეთეს ბიჭო? ეს როგორ გამიკეთეს ბიჭო? და ხოცავ ბაკაცი ბიჭო. ჩემი ბაკაცი ბიჭო, ეს როგორ გამიკეთეს ბიჭო? ეს როგორ გამიკეთეს ბიჭო? ბაკაცი სამოუხილეთ ბიჭო. მაგას სამოუხილეთ ბიჭო. ჩემი ბაკაცი კი როგორ გამიკეთეს? ვინ მოკლა ბიჭო? ჩემი ბაკაცი. ათასი ლარი! არა, ნუ. ბრავო! კილაცა. ბიჭო, ველოდი ახლა რაღაცას ძალიან მარტივს რაღაცას იმერულ დამთავრებას, მაგრამ. კარგი იყო ველოდი. კარგი იყო გიოცალა. ათასი ლარი მოიგეთ, გიორგი. რა გეკუთვნის? ხელები ამიძერია. კი ბატონო. ძალიან კარგი იყო. თან 27 წამიყო და კიდე გქონდათ რაღაცა დრო? კი, კი, მქონდა. ქუთაისელი ნასეთა და პატარა. მარა ხო გითხარი? ხანდა, მარა ბოლომდე მაინც მიყვარა რემბოს. ხო გითხარი? რატო არ ბატონო ყობა იმერელი კაცია ფერესტი? რა კიდა? კარგია, მე מחარებს ეს ამბავს. შეიძლება ხო არ? 1 2 3 დედაჩემი იყო იმერელი. 6 7 დავა. რა და დედაჩემი გაზრდაピრი. მე ორი ლოცვა. აი მიმულოცოთ, მიმულოცოთ. გილოცავთ. მადლობა მომბრძანებისთვის, რა თქმა უნდა. მადლობა ძალიან დიდი. ასეთი კარგი ხუმრობებისთვის თქვენ ჯილდოვდებით მზესუმზირა მარტინისგან. აკნატუნეთ მზესუმზირა მარტინისგან და წერეთ ეგეთი კარგი ხუმრობები, მობძანდით, ითამაშეთ და მოი. წარმატებები უსურვოთ ამ ადამიანს. კარგად იყავ. კარგად მოვიდა, კარგად ითამაშა ყველაფერი და წავიდა. ძალიან გახარებული ვარ. ისევ 1000 ლარი მოვიგე ამჯერად მარტომ, სრულიად მარტომ და თქვენც გირჩევდით, მოხვიდეთ მეგობართან ერთად. მარტო და გააცილე და მოიგეთ.